მითების შეგროვება დავიწყე. ოთხს ეხლავე გაგიზიარებთ, მოიწიოთ. იცოდით, რომ მარკეტერი ჯადოქარია. მაგალითად, როდესაც კომპანია მარკეტერს დაიქირავ, ზოგიერთი დირექტორი ფიქრობს, რომ მარკეტერი ხო ვუხდი ხელხას და რაღაც საჭიროა დამატებით ბიუჯეტი. ნუ, ნამდვილი ფულის ხე არ ვიცი აბია თუ არა მარკეტერს, მაგრამ მარკეტერს უნდა შეეძლოს ნულოვანი ბიუჯეტით გააკეთოს ყველაფერი. მარკეტერები შეუძლია ყველას. კი ბატონო, მართლა ყველას შეუძლია თუ ისწავლის. მაგრამ ხშირ შემთხვევაში იცით როგორ ჟღერს ეს ტექსტი? ვაკეთებს, მაგრამ არ აქვს მასობი. ვაკეთებ, მაგრამ გაყიდვები არ მაქვს. კონკურენტი არ მყავს, მაგრამ არ ვიცი პროდუქტი რატო არ მოსწონს ჩემს მომხმარებელს. აუცილებელია მარკეტერმა იცოდეს ყველაფერი. კი, ნამდვილად აუცილებელია. დიზაინი არ იცის? მეტას ვერ მიმართავს? მოიცა PR სტრატეგია? ტექსტები, შეხვედრები ვისი ჩასატარებელია. შეხვედრებზე რეპორტინგი ხომ ჭირდება? და ჩემი ფავორიტი, აბა რას მიკეთებს მარკეტერი? ფინანსისტები ვაკეთებთ ამას, ბუღალტრები ვაკეთებთ ამას, დირექტორები ამას ვაკეთებთ. თქვენ რომელ მითებს შეხვედრი ხართ? დამიწერეთ კომენტარებში და თუ რომ რომელიმეს ეთანხმებით, ეგეც აუცილებლად გამიზიარეთ.